22 ივნის თელავის ტექნოპარკში ფონდმა ერთად თელავისთვის სათემო ერთობით დაფინანსებული პროექტების პრეზენტაცია გამართა. ფონდის ორგანიზებით სამი საინიციატივო იდეა იქნა დაფინანსებული. იდეები შეეხებოდა თელავის მუნიციპალიტეტში არსებული ისტორიული ძეგლების პოპულარიზაციას, ადგილობრივი უსინათლო თემისთვის ბრაილის შრიფტის აპარატის შეძენას და მათთვის წერაკითხვის შესწავლას და თელავში არსებული უძველესი საფლავების გაციფრულებას. პროექტების დაფინანსებაში როგორც რიგითი მოქალაქეები, ისე არასამთავრობო და სამთავრობო სექტორები იყვნენ ჩართულნი. Პირველად თელავში მოვახდინეთ ერთი მხრივ მოქალაქეთა იდეების შეგროვება, შემდგომში მიდის გადახარისხება ძალიან კომპეტენტური ჟიურის მიერ და შეირჩა სამი იდეა, რომელთა დაფინანსები გადაწყვიტეთ სახალხო დაფინანსებას მივმართეთ, ასე ვთქვათ. ჩაერთნენ სხვადასხვა მოქალაქეები, ეს იყო ბიზნეს სექტორი, სამთავრობო, რიგითი მოქალაქეები და საკმაოდ სერიოზული თანხა იქნა მოგროვილი. ეს როგორც მონაწილე მხარისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროგრამა და ვფიქრობ, რომ უფრო მეტი ადამიანი უნდა ჩაეჩაერთოს როგორც დონაციის კუთხით, ასევე იდეების გენერირების კუთხით, ვინაიდან თელავში გვაქვს ჩვენ იმდენი ინტელექტუალური რესურსი, რომ ერთმანეთის თანადგომით უფრო და მეტი კარგი საქვეყნო პროექტები და აქტივები განვახორციელოთ და მე ყოველთვის ხამხარში დაუდგები ამ ადამიანებს და რა თქმა უნდა ჩემ წინ პასუხისგებლობასაც ავიღებ რამდენადაც ჩემ წინ. დღეისათვის სამი იდეა იქნა წარმოდგენილი. ეს იყო გარემარე, რომელიც სასკოლო ასაკის ბავშვებისთვის გაცნობას ემსახურება, როგორც თელავის და კახეთის ბუნების, ასევე კახეთის ისტორიული ძეგლების, რომელიც უხვად არის ბუნებაში მიმოფანტული. შემდეგი პროექტი ეხებოდა მემორიალურ მემკვიდრეობას. თელავში უამრავი საფლავია, რომელიც დროთა, ასე ვთქვათ, სვლამ დააზიანა, უფრო მეტად არის შესაძლებელი შემდგომში დაზიანება. მნიშვნელოვნად მიმაჩნია, რომ ასეთი საფლავის ქვების აღწერა, მათი კოორდინატების მოძებნა მოხდეს თანამედროვე მეთოდებით და ამისი ციფრული გაციფრულება ამ ყველაფრის და ბაზის შექმნა. რაც შეეხება მესამე პროექტით, საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტი იქნა შერჩეული. ეს გახლავთ უსინათლო და მცირეფხედველი ადამიანებისათვის ხელმისაწვდომი ყოფილიყო თელავში დაბეჭდა ბრაილის შრიფტით და ამ ლიტერატურის გაცნობა.